That church in Evans. Trayvon Zanyan from the throw. Sinyan Kuleshi. Ari Sosdao Triuni sits. Modest Evans. Modest Evans. Leader Evans. Political leader Evans. Savolo Gagat Putin Evans. Uprosto Am Etabze Evans. Verdict. Ekreba Tuana Sakapu. Evans. Status. Candidate for Prisa. The Shende Robot Zemo Pogar Senet. Ekreba. Exit me. Am ex-tweshi, da am randenime dreshitski, sakartvelosan, martskis chemis uplebas, sheuliaro, ragatsa signali gauzanos eurokavshis, rom ragatsa vandebulebebi agasulos, magram, nu vintsak avat albat aravis etsu garkvebareba, ro amas arizami. Vizi daimanishvos, ar unda eurokavshis, ro domoda sveaina koalitsioniza. Შეუძლია გარკვეული სიგნალები გააგზავნოს საქართველოს პრეზიდენტმანც და ამ რიტორიკული სფეროდან გამოვიდეს და რაღაცა ქმედი დინამიკა გადაგას. ხუმარტო პრეზიდენტია, ამით მაინც დაანახოს რაღაც გზავნილი ევროკავშირს, მარტივ არის, მარ. მეორედ ეს არ არის ევროკავშირის, თუ ევროკავშირის პრობლემები არ აქვს, პრობლემები საქართველოს აქვს ამ ხელისუფლების გამო. Ჩვენ ჩვენება დახმარება ევროკავშირისაგან. თუნდაც იგივე, აი ამ ეს ჩემი პერსონალური პოზიციაა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ბევრი კოლეგა იზიარებს ამას. და შეიძლება მე მახსენდება ვოლტერის სიტყვები, დიდი განმანათლებლი ის. შეთანხმდეთ, რომ ვერ თანხმდებით. მაგრამ არის რაღაცები, რაზეც უნდა აუნახოთ. რაღაცა დიდი შეთანხმებები საქართველოს მომავალი ცივილიზაციის ევროპის ნაწილად ყოფნა. ადამიანებს შეიძლება ვერ შეთანხმდეთ და ამიტომ ჩემი კოლეგების და ჩემი მეორე პერსონალური სახელითაც რატომ არ უნდა იქნეს კრიტიკული მედიის ხელმძღვანელი ნიკა გვარამია ციხეში? ეს შეუძლია საზოგადოების ჟურნალო განაგრძობოს ეს საკითხი. ვინც ახლა პროპაგანდა როგორ აგულიგებს ამ ჩემს სიტყვებს, მაგრამ ეს ჩემი პერსონალური და ევროპული მორალური პოზიციაც არის. მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც ცდება პიროვნებებს, რასაკვირველად ყველა ინდივიდი მნიშვნელოვანი ამ ბრძოლაში და ეს გადამწყვეტია. ევროპა არის ადამიანი, ადამიანის კეთილდღეობა და ადამიანისათვის სამართლიანი დამოკიდებულება. მაგრამ მეგობრებო, უნდა ვიცოდეთ, ვინც აქ ვართ, ვინც ჩვენ გვიყურებს, ვინც არის ემიგრაციაში და ვინც გულშემატკივრობს საქართველოს მომავალს პარტიული კუთვნილებისა და სიმპატია ანტიპატიების მიუხედავად. ვიცოდეთ, რომ მოგვიწევს გამოსვლა 24-ში. როდესაც ვერდიქტი გამოცხადდება მას შემდეგ, მოხვალთ! ახლა კი მე ვთხოვ სიცხვილიას ამ მოძრაობის, რომელიც ორგანიზატორია დღევანდელი აქციის და მადლობა მას დიდი ამის გამო, მათ ერთ-ერთ წევს და ლიდერს, ბატონ შოთა დიღმელაშვილს, რომ გაგვაცნოს მანიფესტი, რომელიც ასევე არის მნიშვნელოვნად განსაზღვრული ჩვენი სულისკვეთების. თქვენ შოთა.